NASA-ს ქალმა ასტრონავტმა ჰაიდი ფაიფერმა თავის გამოცდილებაზე თბილისში ტექნოპარკში ისაუბრა. ჰაიდი ფაიფერის საინტერესო ბიოგრაფიულ ცნობებს ნარატივით რამდენიმე წამში განვიხილავთ. მორიგი ჯილდო ქართულ ახალგაზრდა რეჟისორ სინგაპურის ფესტივალზე ანა ურუშაძეს სვაროვსკის ჯილდო გადასცეს. სიმინდის კუნძულისა და გაღმა ნაპირის რეჟისორის მესამე გახმაურებული ნამუშევარი ქართული ფილმი ხიბულა პარიზის კინოთეატრებში აჩვენეს. ქართველი პროფესიონალების წარმატება ქვეყნის გარეთ გვახარებს კინემატოგრაფია, ხელოვნების სხვადასხვა დარგი, ბიზნესი და მოდა. დღეს ყურადღება ქართულ დიზაინერებზე შევაჩერეთ და დები მაჭარაშვილების მორიგი აქტივობა აღნიშნოთ. ვიქტორია სიკრეტის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი სახე მოდელი კენდი სუეინპოლი ქართული დების მიერ შექმნილი ბრენდის მეჩის სამოსით პოზირებს. კენდისი ქართული ბრენდის ახალი კოლექციიდან გამჭვირვალე ორეულით ვიქტორია სიკრეტის შოუს წინაწვეულებაზე გამოჩნდა. შეგახსენებთ, რომ მეჩის ახალი 2018 გაზაფხულის ზაფხულის კოლექცია დებმა მაჭარაშვილებმა ჯერ რუსეთში, შემდეგ კი თბილისში Mercedes-Benz-ის მოდის კვირეულის ფარგლებში აჩვენეს. გადაცემის ანონსის შემდეგ მორიგი წარმატება ქართულ კინემატოგრაფიაში განვიხილოთ და გველოთით. პრინცი ჰარი და მეგან მარკლის სამშაბათის გადაცემაში. რა ღირს სამეფო ქორწილი და ვინ გაიღებს ხარჯებს ამისთვის? სამეფო ოჯახის სამომავლო წვეულების დეტალები ნარატივით. გადაცემის სტუმრების ბლოგში თითა ბალანჩივადze-ძნელაძე ხელოვანი და სოფო ჩხაიძე ბავშვების ტანსაცმლის ბრენდის სფილოუ დამფუძნებელი. ეს ქალების ნარატივია. ვანცალ აღიძესთან ერთად. ანა ურუშაძეს კიდევ ერთი პრიზი იარგო სინგაპურის ფესტივალზე მას სვაროვსკის ჯილდო გადასცეს, როგორც უკვე აღნიშნეთ. ამის შესახებ ინფორმაცია საქართველოს ეროვნული კინემატოგრაფიის ცენტრი აღწელებს. ანა ურუშაძე გახმაურებული ფილმის რეჟისორია, რომელსაც სახელად საშიში დედა ჰქვია, არაერთხელ განვიხილავს ეს ფილმი. დრამაში მთავარ როლს ნატა მურვანიძე ასრულებს. ფილმი აკრძალვებსა და სტერეოტიპებზე, მორალურ ნორმებსა და სოციალურ პასუხისმგებლობაზე მოგვითხრობს. საშიში დედა 50 წლის ქალის მანანას ცხოვრებას ასახავს. დედა და დიასახლისი დილემის წინაშე დგას. მას უწევს არჩევანი გააკეთოს ოჯახურ ცხოვრებასა და დიდი ხნის ვნებიან გატაცებას შორის. მანანა ცხოვრების აზრს წერაში პოულობს. და მორიგი გამარჯვება ქართული ფილმი ხიბულა პარიზის კინოთეატრებში აჩვენეს. ქართული და მსოფლიო პრემიერის შემდეგ კინოსურათის ხილვა მსურველებს საფრანგეთის რამდენიმე ქალაქში შეეძლებათ. სიმინდის კუნძულისა და გაღმა ნაპირის რეჟისორის მესამე გახმაურებული ნამუშევარი მშობლიური ქვეყნის მიუვალ მთებში გახიზნული პრეზიდენტის შესახებ მოგვითხრობს. სიუჟეტის მიხედვით პრეზიდენტი ძალაუფლების დაბრუნებას ცდილობს, თუმცა უხილავი მდევარი აიძულებს მას თვითონ აირჩიოს გზა საკუთარი დასასრულისკენ. ხიბულა სცენარს საფუძვლად უდევს 1991 წელს საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის შემდეგ ქვეყანაში განვითარებული რეალური მოვლენები. საქართველოს პირველი პრეზიდენტის სვიად გამსახურდიას როლს ფილმში ირანელი მსახიობი ჰოსეინ მაჰჯუბი ასრულებს. და NASA-ს ქალმა ასტრონავტმა ჰაიდი ფაიფერმა თავის გამოცდილებაზე თბილისში ტექნოპარკში ისაუბრა. ჰაიდი ფაიფერი მინესოტაში დაიბადა და გაიზარდა ბაკალავრის და მაგისტრის ხარისხი. მანქანად მშენებლობაში მასაჩუსეტსის ტექნოლოგიის ინსტიტუტში მიიღო. ჰაიდი საზღვაო ძალებს 1985 წელს შეუერთდა და ძირითადად მუშაობდა ღრმა ზღვაში ყვინთვაზე, ზღვაში ქონების გადარჩენასა და წყალქვეშა შეკეთებაზე. მან NASA-ს სწორედ თავისი ტექნიკური შესაძლებლობები დაარწმუნა, რომ ის ნამდვილად უნდა ყოფილიყო ასტრონავტი. NASA-მაც არ დააყოვნა და 2006 წელს კოსმოსური შატლით ატლანტიდით საერთაშორისო კოსმოსურ სადგურს პირველად ესტუმრა. 2 წლის შემდეგ კი 2008 წელს ენდევორით მეორეჯერ ესტუმრა დედამიწის თავზე მცხოვრებ ასტრონავტებს. ჰაიდის დედამიწის ორბიტაზე ჯამში 27 დღე აქვს შორის გატარებული, 5 ჯერ კი ღია კოსმოსში გავიდა, რაც ჯამურად 33 საათი გახლავთ. როგორც თვითონ აღნიშნა, თავიდან მისი მშობლები ცოტა გაკვირვებით შეხვდნენ მის გადაწყვეტილებას, რომ კოსმოსში წასულიყო, როგორც ყველა დედას, ისე შეეშინდა დედაჩემსაც, ამბობს ჰაიდი. წარმატებები ჰაიდის, ჩვენ ვისაუბრეთ უკვე ქალების ნარატივში ჰაიდიზე და მორიგი საინტერესო თემა, მას შემდეგ რაც პრინცი ჰარი და მეგან მარკლის საზოგადოებაში ერთად პირველად გამოჩნდნენ ხმები ქორწილის შესახებ არ ცხრება და მეთანხმებით ამჯერად ახალი ინფორმაცია გაჟღერდა, რომლის თანახმადაც ქორწილი 2018 წლის ზაფხულში გაიმართება და ამჟამად სასახლეში გრანდიოზული ცერემონიისთვის ემზადებიან. თუმცა ზუსტი თარიღი მკაცრად გასაიდუმლოებული გახლავთ და რა ღირს სამეფო ქორწილი და ვინ გაიღებს ხარჯებს ამისთვის, სამეფო ოჯახის სამომავლო წვეულების დეტალებზე მარიამ ადამია ისაუბრებს. მარიამ, მოგესალმებით. დილომშვიდობის აკვანცა მიუხედავად იმისა, რომ პრინც ჰარისა და მეგან მარკლის სამეფო ქორწილის შესახებ ჯერ არც თარიღი, არც ჩატარების ადგილი და არც სტუმრების ვინაობაა ცნობილი, უკვე ყველა თანხმდება, რომ სამეფო ქორწილი ძალიან ძვირი დაჯდება. როგორც CNN-ი ლონდონის
ლონდონში მოქმედი ქორწილების დამგეგმავი კომპანიის წარმომადგენელზე დაყრდნობით წერს ყველაზე მოკრძალებულ შემთხვევაშიც კი სამეფო ქორწილის ხარჯები 6 ნიშნა რიცხვში ადგენს, ანუ დაახლოებით $670,000 იქნება, რადგან ქორწილის ღირებულება განსაკუთრებით ძვირდება და მატულობს, როდესაც საქმე უსაფრთხოების სამსახურის ჩართვის აუცილებლობას ეხება. მარიამ, საინტერესო, ვინ გაიღებს ხარჯებს ამისთვის? Გვანცა უკვე ცნობილია, რომ ქორწილის ხარჯების ყველაზე დიდი წილი პრინც ჰარიზე მოდის, თუმცა ღირებულება გარკვეულწილად დამოკიდებულია ადგილის შერჩევაზეც. გამომდინარე იქედან, რომ შესაძლოა ხარჯები შემცირდეს, თუ კი წყვილი ქორწილის აღნიშვნა სამეფო ოჯახის კუთვნილებაში გადაწყვეტს. ხოლო თუ კი უილიამისა და ქეითის ქორწილს გავიხსენებთ, მათ ორი მიღება ჰქონდათ ბუკინგემის სასახლეში, ანუ ერთი ტრადიციული ლანჩი 600-ზე მეტი სტუმრისათვის, რომელსაც დედოფალი მასპინძლობდა და მეორე უფრო ვიწრო წვეულება, რომელსაც წყვილის 300-მდე მეგობარი და ახლო ნათესავი ესწრებოდა. როგორც ექსპერტები აცხადებენ, 500 სტუმრის, ანუ მოკრძალებული წვეულების შემთხვევაშიც კი ბიუჯეტი მინიმუმ $200,000 იქნება, ხოლო სურვილებიდან და მომსახურებიდან გამომდინარე აღნიშნული ღირებულება ცხადია მოიმატებს. რაც შეეხება უსაფრთხოებას, მარიამ, შენახსენე, რომ ყველაზე ძვირი სწორედ ეს სერვისი ჯდება, დაახლოებით თუ არის გამოთვლილი და დათვლილი, რას ეხდის სამეფო ოჯახი უსაფრთხოებაში? ამ მიმართულებით პრინც უილიამისა და ქეითის ქორწილს თუ კი გავიხსენებთ, დაახლოებით 500,000 პოლიციელი იცავდა მათ ქორწილს ამან თავის დროზე. ქალაქისა და ქვეყნის უსაფრთხოების სამსახურებს შორის უთანხმოებაც კი გამოიწვია იმასთან დაკავშირებით, თუ ვინ გადაიხდიდა ხარჯებს. საბოლოო რიცხვი ამ შემთხვევაში უცნობია, თუმცა მთავრობამ სპეციალური გრანტი გამოყო $4.8 მილიონი ოდენობით, რომელიც პოლიციელების ზედმეტი საათების ანაზღაურებას მოხმარდა. თუ ჰარი და მეგანი ასევე გადაწყვეტენ, რომ მათი ქორწილი გაიმართოს ცენტრალურ ლონდონში, ხარჯები ცხადია გაიზრდება. ასევე ცალკე უნდა აღინიშნოს ეკონომიკური ხარჯები ქვეყნის, ანუ უილიამისა და ქეითის ქორწილის დროს ბრიტანელებმა დამატებით ერთი დღე დაისვენეს. ჩარლზისა და დაიანას ქორწილის დროსაც ზუსტად ასე მოხდა, ხოლო როგორც დიდი ბრიტანეთის ეკონომიკისა და ბიზნესის კვლევის ცენტრი აცხადებს, ყოველი დამატებითი უქმე დღე ქვეყნის ეკონომიკას 3 მილიარდი ფუნტით აზარალებს. ზოგიერთისთვის განცხადებით, ამ ხარჯების შემცირება უცხოეთიდან ტურისტების შემოსვლით შეიძლება კომპენსირდეს, თუმცა როგორც ქვეყნის ეროვნული სტატისტიკის სამსახური 2011 წლის ქორწილებიდან გამომდინარე აცხადებს, ტურიზმის წილი ამ საქმეში ძალიან ცოტა. ამიტომ შესაძლოა წყვილის ქორწილის დღეს მოსახლეობამ არ დაისვენოს. მარიამ, 5,000 პოლიციელი საკმაოდ ბევრია დამეთანხმები. მას შემდეგ რაც გაბედნიერდი, სულ ქორწილებზე გვიწევს საუბარი. მომწონს ეს პოზიტიური მიმართულება. დიდი მადლობა საინტერესო ჩართვისთვის. ეს იყო მარიამ ადამია, ხელოვანი ადამიანი და კრეატივის სხვადასხვა მიმართულებებით რამდენიმე წამში სტუმრების ბლოგში ამბის თხრობით ბრუნდებით დაგვალოდეთ. მერი კეიში 1918 წლის 12 მაისს ამერიკის შეერთებულ შტატებში, დალასში დაიბადა. ის მსოფლიოში ცნობილი კოსმეტიკური ბრენდის Mary Kay Cosmetics-ის დამფუძნებელია. 2000 წელს ორგანიზაციამ Lifetime Television Online ის მე-20 საუკუნის ყველაზე გავლენიან საქმიან ქალბატონად დაასახელა. მერის მიერ დაარსებული კომპანიის შტაბ-ბინა ჩრდილოეთ დალასში მდებარეობს და მისი ფართობი 54,000 კვადრატულ მეტრს შეადგენს. კორპორაციაში 1200 თანამშრომელია. კომპანიის პროდუქციის ასორტიმენტი დაახლოებით 200 დასახელების პროდუქტს მოიცავს. დაწყებული კანის მოვლის საშუალებებით დასრულებული დეკორატიული კოსმეტიკითა და პარფიუმერიით. 2006 წლის მონაცემების მიხედვით კომპანიამ დეკორატიული კოსმეტიკის გაყიდვების რაოდენობით ამერიკის შეერთებულ შტატებში პირველი ადგილი დაიკავა. 2010 წელს კი მსოფლიოში Mary Kay-ის მიერ წარმოებული პროდუქციის გაყიდვებიდან მიღებულმა შემოსავალმა $2.5 მილიარდი შეადგინა. დღესდღეობით წელიწადში კომპანია $2 მილიარდზე მეტი საქონელს ვაჭრობს და 35 ქვეყანაში მილიონი გამყიდველ წარმომადგენელი ყავს. Mary Kay-ში 3 წიგნი აქვს გამოცემული. სამივე მათგანი მილიონიანი ტირაჟით გაიყიდა. ერთ-ერთი წიგნი სახელწოდებით ადამიანებთან მუშაობის უნარები ჰარვარდის უნივერსიტეტში ისწავლება. 1985 წელს ამერიკაში 25 ყველაზე გავლენიან ქალთა რიცხვში მოხვდა. 1996 წელს Mary Kay ეროვნული ბიზნესის დამსახურებულ წევრად დაასახელეს. იყო ზღაპრებიც და ნოველებიც, მუსიკა და ხატვა, ხატწერა და უდიდესი ენერგეტიკა, რომელიც უკვე ტრიალებს ქალების ნარატივის სტუდიაში, დროს არ უკარგავდა, ასპარეს ნამდვილად შთაგონებით, ინსპირაციით, კრეატივით და ხელოვნების სიყვარულით სავსე თითა ბალანჩივადze-ძნელაძეს ვუცმობ. მოგესალმებით თითა, უღრმესი მადლობა პირველ რიგში მოგბრძანებისთვის და დროის გამონახვისთვის. ვიცი რომ გადატვირთული სამუშაო გრაფიკი გაქვთ, ბიზნესის და არტის კოლაბორაცია ხდება თქვენს ცხოვრებაში, ცალკე ბიზნესს მიაქვს ძალიან დიდი დრო და ცალკე ხელოვნება სიამოვნებასთან ერთად მიაქვს დრო. არც კი ვიცი საიდან დავიწყო რომელი მიმართულებით, თუმცა დავიწყოთ წერლობით. ძალიან ბევრი საინტერესო წიგნის პრეზენტაცია, ბევრი საინტერესო ნოველა, ზღაპარი თქვენს ცხოვრებაში, საიდან დაიწყო წერლობის სიყვარული. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის, მივესალმები მაყურებელს.
წერილობამდე დიდი გზა გავიარე. საერთოდ ჩემი პირველი ნოველა დაიბეჭდა 2012 წელს გაზეთ თბილისელებში, შემდეგ არაჩვეულებრივი ჟურნალი იბეჭდებოდა ჩვენი მწერლობა როსტომ ჩხაიძის ხელმძღვანელობით და აღარ გამოდის ეს ჟურნალი და ძალიან გული მწყდება ამაზე. შემდეგ იყო და არის არაჩვეულებრივი ფესტივალი გარა და მის ფარგლებში დაიბეჭდა კრებული ლიტერატურული კრებული იქ შევიდა ჩემი რამდენიმე ნოველა და 2015-ში უკვე გამოიცა ზღაპრების კრებული რომელზედაც დღეს ამ ვისაუბრებთ. შეიძლება ოპერატორებს აუცილებლად ხო დააფიქსირონ ეს არაჩვეულებრივი ილუსტრაციები თანაც რომელიც წიგნშია მოცემული ძალიან ლამაზი და შთამბეჭდავი ილუსტრაციები თუ ჩანს კარგად არ ვიცი მაყურებელს მინდა ვაჩვენო და არაჩვეულებრივი ტექსტი რომელიც უნდა წავიკითხოთ ასე ნამდვილად ვერ აღვიქვავთ ამ ყველაფერს როგორ გამოიცა ეს წიგნი რამდენად იყო ბარიერებთან და სირთულეებთან დაკავშირებული და როგორ მოიძიეთ ამის თანხები და ხარჯები რომელიც სამწუხაროდ ახლავს ამ ყველაფერ პოზიტიურს ეს ზღაპრები საერთოდ დაიწერა 2010 წელს დავიწყე ამ ზღაპრების წერა იცით რაღაცნაირად თვალისწინებლად და გაუთვითცნობიერებლად უბრალოდ სიტყვას მიყვა და გამოვიდა ესეთი სიმბოლოებით და ფანტასმაგორიული სიმბოლოებით დატვირთული და ფანტასმაგორიული სიუჟეტი. საერთოდ ხელოვანს და შემოქმედს უჭირს თავის ხელოვნების ანალიზი. მე ძალიან გამიჭირდა თავიდან მაგრამ მე არ მქონდა გათვალისწინებული ზღაპრების სპეციალურად არ მიფიქრია ამაზე თუმცა ამაში მე ძალიან დამეხმარა სხვათა შორის მამარდაშვილის ლექციების მოსმენა ყველაფერი მე თავის ადგილზე დაალაგა როგორ და ძალიან საინტერესო ესეთი რამ შევისწავლე მისგან ანუ როგორ უნდა გავარჩიოთ ტყუილი და სიმართლე ტყუილი და სიმართლე ერთ და იგივე სიტყვებით ითქმის ხო და ისევე მამარდაშვილმა შემოიტანა ეს არაჩვეულებრივი ტერმინი შინაგანი აქტი ანუ როგორ უნდა გავიგოთ ადამიანები ტყუილს გველაპარაკებიან თუ სიმართლეს ეს ძალიან მნიშვნელოვანი ხაზია რომ ძალიან მნიშვნელოვანი ძალიან რთულია ანუ ეს შინაგანი აქტი ანუ შენი შინაგანი გადაწყვეტილება ეს ტერმინი მან შემოიტანა და ჩემმა შინაგანმა გადაწყვეტილებამ მიმიყვანა იქამდე რომ მომწონს ლამაზი ტყუილები ჭყალებში რასაკვირველი ანუ ზღაპრები ეს ზღაპრები ძალიან საინტერესო სფეროა სადაც ყოველთვის ბოროტებაზე იმარჯვებს სიკეთე. ჩემი ზღაპრების გმირი თითა ალტრუისტია, რომელიც მიფრინავს ღამე, ტყეში და ერთი წლის განმავლობაში შეგროვილ 7 სიტყვას ორმოში მარხავს. ეს სიტყვებია ხალატი, ჩაგვრა, ტყუილი. ცუდი სიტყვები არის ორმოში დამარხული. ორმოში მარხავს ამ თავის სიტყვებს, რომელიც თვითონ არ მოწონს. შემდეგ ერთი ზღაპარია კიდევ ამ კრებულში, რომელიც შევიდა 6-იანი. აქ არის ბიჭუნა, რომელიც ქაღალდებს ჭამს დილით, იღვიწევს და ბევრი რაღაცეები იცის და მამა ბრაზდება ამაზე და ქლიავის ხესთან აბავს და მე მას ირონიის დედოფალი მოიტაცებს, მოკლედ ძალიან ბევრი რაღაცეები ხდება და კიდევ ერთი ზღაპარია, რომელიც მე ძალიან მიყვარს, შავი ყუთის გმირი. იქ დიდი ის არის, პატარა ისარს ამოკრავს, ესე პანღურს და 6 საათში რო ჩააგდებს, ის ჩახტება თავის ოქროსფერ ციგაში და ცხოვრებას მარცხნივ ჩაუქროლებს. ესე მოკლედ ჩემი ზღაპრების საინტერესო ცხოვრებისეული ხაზი გასათვალისწინებელი და მნიშვნელოვანი არა მხოლოდ ბავშვებისთვის, არამედ უფროსებისთვის გასათვალისწინებელი ხაზი, რომელიც ნამდვილად ზღაპარში ცხოვრების ფონზე იბადება, ეს კრეატივი შეიძლება ითქვას. საკუთარი ცხოვრებისეული გამოცდილებაც რა თქმა უნდა, გვეხმარება ასეთი მნიშვნელოვანი ზღაპრების და სათქმელის შექმნაში რომელიც უკვე წიგნის სახით გამოიცა, რა არის მიმდინარე პროექტი, ვიცი რომ ახლაც მუშაობთ წიგნზე უკვე უფროსებისთვის. ეხლა მუშაობ ახალ წიგნზე, რომლის სავარაუდო სათაური იქნება ვარდისფერი ბოდიში, ჯერ არა მაქვს კარგად გადაწყვეტილი, მაგრამ ვფიქრობ ეს სათაური მივანიჭო. ექსკლუზივი გვაქვს ფაქტობრივად ქალების ნარატივში. გვახარებს ეს ყველაფერი, თქვენთან საუბრისას ვიცი რომ ძალიან ბევრი ექსკლუზივი დაიბადება იმდენ საინტერესოა თქვენთან დიალოგის სხვადასხვა მიმართულებაზე. როდის გამოიცემა ეს წიგნი, თუ იცით უკვე წინასწარი ვარაუდით? ჯერჯერობით არ ვიცი, ეხლა არის რედაქტირების პროცესში, რედაქტირებას უკეთებს არაჩვეულებრივი ნიჭიერი რედაქტორია ქალბატონი ვერიკო ზამთარაძე.
ჯერ ამ მუშაობის პროცესში ვარ, შემდეგ არ ვიცი, ნახოთ გამომცემლობას რომელიმეს თუ მოეწონება. ცხადია მოეწონება, ამაში აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, ჩვენ არაერთ გზის დაუთმობთ ამას დროს, თქვენს შემოქმედებას, ნამდვილად არ გვეყოფა დღევანდელი გადაცემა ამისთვის. ბედნიერების შეგრძნება, მინდა ამაზე გავამახვილო ყურადღება. როგორ უნდა ისწავლოს ადამიანმა საკუთარ თავში გამომუშავება იმისა, რომ შეიგრძნოს ის ბედნიერება, რომელიც ნამდვილად არსებობს ნებისმიერ ადამიანში. უბრალოდ დანახვა უნდა ვისწავლოთ ამის. ძალიან რთული თემაა. მე ჩემზე ვილაპარაკებ, ჩემ ბედნიერების შეგრძნება ის არის, რასაც მე ყოველ დილით განვიცდი. ეს არის ის გზა, რომელსაც მე ჩემი სახლიდან სვეტიცხოვლამდე გავდივარ. ანუ მე ცხოვრობ ცხედაში, ამიტომ ყოველი დილა იწყება ესე ვდგები, ლიმოსები და ჩავდივარ სვეტიცხოვლაში ფეხი. აი ამ გზას ყოველ დილით გავდივარ თითქოს პირველად. ეს შეგრძნება ჩემთვის არის აუღწერელი. ისეთ ბედნიერებას ვცნობ, ისეთი საოცარი, ბევრი საინტერესო სიახლე და კრეატივიც იბადება დარწმუნებული ვარ ამ დროს, ფიქრის დროს, როდესაც ამ გზას გადიხართ. ესპანეთში მალაგა და პიკასოს სკოლა, სადაც სწავლობდით, ამაზეც უნდა გავამახვილოთ ყურადღება. რა იყო მთავარი და სასარგებლო თქვენთვის იმ ერთი წლის განმავლობაში? პირველ რიგში ის რო არ აღნიშნო, არ შემიძლია გარდა იმისა, რომ ულამაზესი ქალაქია, საოცარი განწყობა არის. ძალიან საინტერესო გარემოა, პედაგოგები არიან განსაკუთრებულად რო არ აღნიშნო, არ შეიძლება, იმიტომ რომ ჩვენ ვერ ვგრძნობდით ვინ იყო მოსწავლე და ვინ იყო პედაგოგი და თქვათ შორის ძალიან ესეთი იდეა მაქვს, არ ვიცი რამდენად განხორციელებადია. ამ პედაგოგების გავლენა ჩემს სამომავლო მშობლობაზე ძალიან დიდი გავლენა მოახდინა და აისახა. ესეთი კლუბი რო იყოს, მშობლების კლუბი, სადაც თავის შეცდომებს, თავის პრაქტიკას, თავის წარმატებას გაუზიარებენ მომავალ მშობლებს. მშობლობა ძალიან რთულია, ეს არის სამსახური, უხელფასო სამსახური, რომელიც ყველაზე რთული და საპასუხისმგებლო. ცხადია, თქვენ ცხოვრებაში იყო კონსერვატორიაც, მუსიკა, ოჯახის წევრები გყავთ სწორედ ამ მიმართულებით, ხელოვანი ადამიანების ოჯახში იზრდებოდით, შემდეგ უკვე დაიბადა ხატვის სურვილი. აი ესპანეთიდან მინდა სწორედ ამ მიმართულებაზე გადავიდეთ, თუმცა სურვილი როგორც ვიცი, ბავშვობიდან გქონდათ და შემდეგ უკვე რეალიზება მოახდინეთ. ის არაჩვეულებრივი ნამუშევრები, რომლის მომსწრეც ახლა ვართ, ნამდვილად ასე უნდა ვთქვა. როდის დაიწყო ეს ხაზი? თქვენ ცხოვრებაში. ეს ხაზი დაიწყო ძალიან გვიან, მიუხედავად იმისა, რომ ბავშვობაში ვხატავდი და მთელი ჩემი ოთახის კედლები სულ მოხატული იყო და თუ კი ვინმე სტუმრად მოდიოდა ყველა ხელს აწერდა. მაგრამ მე ძალიან დიდი დრო გავიდა, დავამთავრე კონსერვატორია, შემდეგ უნივერსიტეტი, ეკონომიური ფაკულტეტი, 15 წელიწადი ვმუშაობ სამშენებლო კომპანიებში და სადღაც სულ გრძნობდი, რა როდესღაც რაღაცას დავიწყე. ამოტივტივდებოდა. ამოხეთქავდა და რამდენიმე წლის წინ ალბათ 5-6 წლის წინ ისევე მცხეთაში მქონდა ერთი ნოხი, რომელსაც ძალიან დიდხანს უყურებდი და ამ ნოხზე შევქმნი პირველი ჩემი ნამუშევარი ღვთისმშობელი, რომელიც პატრიარქს გადავეცი საჩუქრად და მე ნელ-ნელა გამოფენები, სხვადასხვა მასალების გამოყენება, თავის ძიება და ასე შემდეგ. აი, თითამზე მინდა გავამახვილო ყურადღება, თითა. ხატწერა, სადამდეც მიხედვით და ეს თავისთავად მოხდა, როგორც აღნიშნეთ და შეუძლებელია ეს არ მოხდეს თავისთავად. ეს არის ნიჭი, რომელიც იბადება და რომელიც პოვებს განვითარებას უკვე თავისთავად, ენერგეტიკა, რომელიც ახლავს ამას თან, რასახის ხილვების შედეგად, დავარქვათ ასე, შეიქმნა უკვე ძალიან ბევრი საოცრება. ნამდვილად საოცარ ნამუშევრები. ეს ძალიან შეწყვეტს იმდენი ამბები გადავხდა თავს და იმდენი ისეთი საინტერესო მართლაც ხილვები მქონდა. მაგრამ პირველ რიგში მინდა აღვნიშნო ის, რომ სულიერი შენი მდგომარეობა. ეს თუ ის სულიერი მდგომარეობა არ გაქვს, რომ დაწერო ხატი, სხვანაირად ვერ შეძლებ ამას. და ამ შენი სულიერი მდგომარეობის აღწერაც ძალიან რთულია. გინდა იყო მარტო, შენ თავში ჩაუყრმავდე, შეიცნო შენი თავი ძალიან კარგად. სხვათა შორის მე კიევში ვიყავი წასული ხატწერის სკოლაში და ძალიან დამეხმარა მამა კირიონი. ესეც ძალიან სპონტანურად მოხდა და იქ ჯერჯერობით ერთი ხატი მაქვს დაწერილი, იმიტომ რომ შემდეგ ძალიან რთული აღმოჩნდა ამ ხაზით წასვლა.
არა ვეძებ ისევე იმ სულიერ მდგომარეობას, რომ შევძლო კიდევ ერთი ხატის შექმნა. ეს სულიერი მდგომარეობა მე ამაში დარწმუნებული ვარ, სულ ახლახანს გაჩნდა ეს ნება და აუცილებლად პოვებს გზას და აუცილებლად მოვიკითხავთ ხალების ნარატივით ცხადია, გამოფენებით გაგვახარეთ. აუცილებლად უნდა გაგვახაროთ გამოფენებით. დღეს მაინც გითხარით, უახლოეს მომავალში როდის დაიგეგმება თქვენი ნამუშევრების გამოფენა, სამომავლო გეგმები ამ კუთხით, წერლობის კუთხით უკვე განვიხილეთ მიმდინარე პროექტები, თუმცა როდის ველოდებით თითას გამოფენებს? ჯერჯერობით არ ვიცი, ალბათ გაზაფხულზე. ყოველი უკვე გეგმაა. ხო, მიახლოებით ესე ვფიქრობ, რომ გაზაფხულზე იქნება შემდეგი ახალი გამოფენა. ეხლა ისეთი ეტაპი მაქვს, ყოველი ჩემი გამოფენა ეს დაუგეგმავად ხდება სრულად შემთხვევით. არ ვგეგმავ იმას, რომ მაინდა-მაინც მაყურებელი და ჩემი მეგობრები ან ჩემი ახლობლები არა და მოგებით აყვარის მცემელი გყავთ. უნდა გააოცოთ და გაგვახაროთ, სწორად აღნიშნე ეს ეპითეტი. სულ ვეძებ ჩემ თავს. მაპატეთ და პოულობ სხვადასხვა მიმართულებებს. სხვადასხვა მასალები იმდენად მაინტერესებს. იყო მაქვანები, იყო მძივები, არის ზეთი, არის აკრილი, არის სხვადასხვა ტექსტურა. ეხლა არ ვიცი, შუშაზე ვარ გადასული და ვნახოთ რა გამომდის. შუშა კიდევ ერთი საინტერესო მიმართულება თითას ცხოვრებაში, ნამდვილად საინტერესო პროექტებით გვახარებთ. სულ როდის ახერხებთ ამ გადატვირთულ სამუშაო გრაფიკში ჯანსაღი ცხოვრების წესს? არაჩვეულებრივად გამოიყურებით ეს უნდა აღნიშნო, შესაბამისად გვინდა თქვენგან რჩევა ამ მიმართულებითაც ქალბატონებს. ძალიან დიდი მადლობა კომპლიმენტისთვის. მოგითხრათ რამეს ვაკეთებ სპეციალურად არა, საერთოდ არა მაქვს ამის დრო, აი ესე სპონტანურად ჩქარა, სულ გზაში ვიცვამ, სულ გზაში ვიკეთებ რაღაცა ესე შტრიხებს. სწრაფი ცხოვრების რეჟიმი. ხო, ვერ ვახერხებ, თუმცა რამდენიმე ჩემი მეგობარი მეუბნება, რომ უკვე დადგა ეს პერიოდი, რომ ძალიან სერიოზულად უკვე უნდა მიხერთო შენ გარეგნობას და უნდა კითხოს დავსვამ, რა მიმართულებით დადგა დრო მე ვფიქრობ თითას მეგობრებო ნამდვილად არ ჭირდება ამ ეტაპზე სპეციალური ჩარევები პირიქით, ამიტომ ვკითხულობ რა არის ის მთავარი მნიშვნელოვანი ნიშა, რომელიც უნდა გავითვალისწინოთ, როდესაც ასე არაჩვეულებრივად გამოიყო. თქვენს მეგობრებს მივმართე. მოვიკითხავ ამავდროულად ძალიან ბევრი საინტერესო პროექტი, რომელზეც განვაგრძობთ საუბარს გადაცემაში ქალების ნარატივით, თქვენის ნებართვით, სულაც გქონდა კომფორტულად იქცენის თავი ჩვენთან. მხატვრობა, წერლობა, მუსიკა თქვენს ცხოვრებაში, რომელსაც ასევე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ და ასევე ბიზნესის შეთავსება ყველაფერთან ერთად. მადლობა საინტერესო დიალოგისთვის, ხვდებით ერთმანეთს სულ ცოტა ხანში, დიდ ხანს ვერ მოვიცდით. თითა ბალანჩივადze-ძნელაძე ხელოვანი ადამიანი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი, მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით ბრუნდებით და მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად დაგვალთ. რეკლამის შემდეგ უცხოეთში განვითარებული მოვლენებით ბრუნდებით. მეტროპოლიტენ ოპერას დირექციამ ცნობილ დირიჟორ ჯეიმს ლი ვაინთან ურთიერთობა დროებით შეწყვიტა. ამის მიზეზი დირიჟორის მიმართ სავარაუდო სექსუალური შევიწროების შესახებ გაკეთებული განცხადება გახდა. განცხადება თეატრის ხელმძღვანელობამ გუშინ გაავრცელა. ჩვენ დროებით გამოძიების დასრულებამდე ვწყვეტ მასთან თანამშრომლობას. მის წინააღმდეგ მრავალი საჩივარი არსებობს, რომლებიც სამ საჩივრების ავტორების განცხადებით 1960-80-იან წლებში მოხდა ნათქვამია თეატრის მიერ გავრცელებულ განცხადებაში. ლი ვაინს გასულ წელს ოპერის გადამდგარი დირექტორის საპატიო წოდებაც მიენიჭა, ის გამოძიების დასრულებამდე თეატრის მიმდინარე სპექტაკლებს ჩამოაშორეს. New York Times-ის მიერ გამოქვეყნდა ინფორმაცია, რომ 30 წლის წინ ცნობილი რეჟისორი სექსუალური შევიწროებაში იყო შემჩნეული და ამის შესახებ პოლიციაში მასალაც არსებობს. მედიის ცნობით, საქმის მასალების თანახმად დაზარალებული კაცი ამბობს, რომ დირიჟორი მასზე სექსუალურ შევიწროებას ახდენდა, ხოლო ამ შემთხვევამ მის ცხოვრებაზე გავლენა მოახდინა. ცოტა ხნის წინ გააცნობიერა და პოლიციასაც დაგვიანებით ამიტომ მიმართა. ავსტრალიელმა პოლიტიკოსმა პარლამენტში ერთი სქესის მქონე ადამიანთა ქორწინებასთან დაკავშირებულ კენჭისყრაზე LGBT თემის წარმომადგენელ პარტნიორს ხელის თხოვა პარლამენტის ლიბერალმა წევრმა ტიმ უილსონმა რაიან ბოლგერს განუცხადა. ეს დებატები უნდა გახდეს ჩვენი ურთიერთობის საუნდტრეკი, რის შემდეგაც მან ხელის თხოვა ავსტრალიის პარლამენტის ადამიანის უფლებების კომისიის წევრს. უილსონმა წინადადებაზე თანხმობა მიიღო, რეფერენდუმზე კი პარლამენტის 80%-მა მხარი დაუჭირა ერთი სქესის მქონე ადამიანთან ქორწინებას. პაკისტანში გადავინაცვლოთ, პაკისტანში ახლა დაქორწინებულებს, რომლებიც
ხელისუფლებიც უნებართოდ დაქორწინდნენ, ნათესავების სასტიკად გაუსწორდნენ, როგორც The Independent-ი იტყობინება, ტრაგედია ქალაქ კარაჩიში მოხდა. ადგილობრივი სამართალდამცავების განცხადებით, დანაშაულის ჩადენის ბრალდებით 10 ადამიანი იყო დაკავებული, მათ შორის გარდაცვლილის მამაც. 24 და 19 წლის ახალგაზრდებს განაჩენი უხუცესთა საბჭომ გამოუტანა, მოკლული წყვილი ადგილობრივ სასაფლაოზე იპოვეს. მათ განით მრავლობითი ჭრილობა ჰქონდათ მიყენებული, აქვე პაკისტანში ყოველწლიურად 1000 ქალი ხდება ღირსების სახელით ჩადენილი მკვლელობის მსხვერპლი და ამის ერთ-ერთი მიზეზი პარტნიორის საკუთარი სურვილის მიხედვით არჩევა. ეს არის ის თემა, რომელსაც ყოველთვის ვეხებით და შევეხებით, ეს არის ის პრობლემა, რომელიც აღმოსაფრველია გლობალური განკითხვის საგანი. სამხრეთ კორეის პრეზიდენტის ოფისის განცხადებით კი ახლო მომავალში გადაიხედება კანონი, რომლის მიხედვით ქვეყანაში აბორტი აკრძალულია სამხრეთ კორეაში. კანონი აბორტის აკრძალვასთან დაკავშირებით 1953 წელს იყო მიღებული, როგორც მაშინ პოლიტიკოსები ამტკიცებდნენ, ეს მოსახლეობის რაოდენობის ზრდასთან იყო დაკავშირებული. გვახსოვს ეს ფაქტი, 20 წლის შემდეგ კანონში ცვლილებები შევიდა და ქალებს აბორტის უფლება იმ შემთხვევაში მიეცათ, თუ ნაყოფი მომავალი დედის სიცოცხლეს საფრთხეს უქმნიდა, ან თუ ორსულობა გაუპატიურების შედეგი იყო. კანონის გაუქმების მოთხოვნით ქვეყანაში გავრცელდა პეტიცია, რომელსაც უკვე 230,000-ზე მეტმა ადამიანმა მოაწერა ხელი. პრეზიდენტის განცხადებით, პირველად 2010 წლის შემდეგ ხელისუფლება ჩაატარებს კვლევას აბორტის თემაზე და შედეგებიდან გამომდინარე შესაბამის ნაბიჯებს გადადგამს. 2010 წლის ჩატარებულმა ანალოგიურმა კვლევამ აქვე აღნიშნოთ, აჩვენა, რომ სამხრეთ კორეაში ერთ წელიწადში 16900 აბორტი იყო გაკეთებული და აქედან მხოლოდ 6% იყო კანონიერი. ცნობილია ისიც, რომ სამხრეთ კორეა არის ქვეყანა, სადაც შობადობის ერთ-ერთი ყველაზე დაბალი მაჩვენებელია მსოფლიოში. კალიფორნიაში სფინქსის ქანდაკება იპოვეს, რომელიც თითქმის 100 წლის განმავლობაში ქვიშის ქვეშ იყო ჩაფლული. ამის შესახებ CBS News-ი წერს, როგორც დადგინდა, ქანდაკება 1923 წელს გადაღებული ფილმის 10 მცნება რეკვიზიტი აღმოჩნდა. ამ ფილმისთვის ჰოლივუდის რეჟისორმა სესილ დემილმა 12 სფინქსი მოითხოვა. ზოგიერთ სცენაში მათ ფონისთვის იყენებდნენ სფინქსების გარდა ფილმებისთვის ფარაონების ქანდაკებებიც დაამზადეს. რეკვიზიტების ტრანსპორტირების სიძვირის გამო ისინი ქვიშაში დამარხეს, ამოიცნეს რაშია საქმე და რაში მდგომარეობს. გათხრების შედეგად ნაპოვნი მნიშვნელოვანი ნივთი იუტას უნივერსიტეტის მეცნიერებმა ხელის პროთეზის ინოვაციური მოდელი შექმნეს ამასობაში, რომელსაც ადამიანი გონებით მართავს და ამასთან ერთად გრძნობელობაც გააჩნია. ახალ პროთეზს 100-მდე შეგრძნების აღქმა შეუძლია, რაც ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯია. ვიტყოდით ასე, ინოვაციური მოდელის მუშაობის პროცესი პროთეზის ნერვულ სისტემასთან დაკავშირებას გულისხმობს, რისთვისაც კუნთოვან ქსოვილებში ინერგება ელექტროიდები, რომელიც ქმნის ინფორმაციულ წრეს. ინფორმაციული ლუპი, როგორც მას მეცნიერები უწოდებენ, ტვინისთვის ინფორმაციის მიწოდების ფუნქციას ასრულებს, რომელიც საბოლოოდ გრძნობებად გარდაიქმნება. იუტას უნივერსიტეტის მეცნიერებმა ახალი გამოგონება ამ დროისთვის 7 ადამიანზე გამოსცა და შედეგებმა მოლოდინსაც გადააჭარბა, ამიტომ გამომგონებლები უფრო დიდი ენთუზიაზმით აპირებენ მუშაობის გაგრძელებას. მომავალში მსგავსი პროცესის გამოგონება ფეხისთვისაც იგეგმება. პრადამ ახალი საშობაო რეკლამა გადაიღო, რომელშიც ემა რობერტსი და ელაიჯა ვუდი მონაწილეობენ. პრადა საოცნებო ჩანთების რეკლამების ხაზის გადაღებას განაგრძობს. ამ ვიდეორგოლში ემა რობერტსი პრადას საოცნებო ჩანთას ეუფლება. დიახ, დიზაინზე საუბარს ვაგრძელებთ, მორიგი სტუმარი და მშობლებისთვის, ბავშვებისთვის და პოზიტივის ამაღლებისთვის სასარგებლო რჩევებით, ტენდენციებით წარმატებული სტარტაპი ქართულ რეალობაში. კრისტინ ლაგარდი, რომელიც მეხუთე პოზიციაზეა Forbes-ის მსოფლიოს ყველაზე გავლენიან ქალთა სიაში, 2011 წელს დაინიშნა საერთაშორისო სავალუტო ფონდის გენერალურ დირექტორად. წარმოშობით ფრანგი კრისტინ ლაგარდი არა მხოლოდ მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი ლიდერია, არამედ იგი განსაკუთრებული მისაბაძი მაგალითია, როგორც უკვე შემდგარი, ასევე მომავალი ლიდერებისთვის. მართალია ლაგარდის კარიერა ერთნაირი წარმატებით ვითარდებოდა, კერძო და სახელმწიფო სექტორში, მაგრამ მის მიერ დაკავებული თანამდებობები ყოველთვის სტრესსა და დიდ წნეხთან იყო დაკავშირებული. კრისტინ ლაგარდი პირველი ქალია, რომელიც სათავეში ჩაუდგა 188 წევრ ქვეყნისგან შემდგარ ფინანსურ ორგანიზაციას. ასევე ის იყო საფრანგეთის ფინანსთა მინისტრი, სოფლის მეურნეობის მინისტრი და პირველი ქალი საერთაშორისო იურიდიული ფირმა Baker and McKenzie's 1999-2004 წლებში. 2004 წელს ლაგარდი გლობალური სტრატეგიული კომიტეტის პრეზიდენტი გახდა. მთელი თავისი კარიერის მანძილზე ლაგარდი ქალთა უფლებების დაუღალავი დამცველი იყო. კრისტიან ლაგარდი 2016 წელს ხელმეორედ აერჩიეს 5 წლის ვადით, როგორც საერთაშორისო სავალუტო ფონდის ხელმძღვანელი.
საწყისი, რომელიც წარმატებით ვითარდება, ნიჭი, რომელიც საქართველოში რეალიზდება და ნიშა, რომელიც ღირსეულად იკავებს საკუთარ ადგილს. საყვარელი ბრენდის Pirveli დამფუძნებელი სოფო ჩხაიძე გადაცემის სტუმარი, არა მხოლოდ ეს რეგალია უნდა განვიხილოთ სოფოსთან ერთად, არამედ კიდევ ერთი მნიშვნელოვანი რეგალია, რომელიც აქტიური პროცესი მიმდინარეობს, ეს არის კინოფესტივალი, თუმცა ამაზე მოგვიანებით. უღრმესი მადლობა პირველ რიგში მოგზაურობისთვის. მადლობა თქვენ მოწვევისთვის. სოფო, ძალიან საყვარელი ბრენდი, იმიტომ აღვნიშნე, რომ ნამდვილად ძალიან საყვარელი ნამუშევრები. დავათვალიერე არაერთგზის გამიჩნდა სურვილი, რომ უფროსების ხაზიც იყოს, თუმცა ჯერჯერობით ბავშვების ბრენდი და გემოვნებით შექმნილი კოლექციები ნამდვილად. როდის დაიბადა Pirveli და როგორი იყო განვითარების ეტაპები? Pirveli დაიბადა დაახლოებით წელიწად ნახევარი, თითქმის 2 წლის წინ, მაგრამ ეს იყო ძალიან თავიდან ვინტაჟური ნაჭრებით, იკერებოდა ძალიან მცირე რაოდენობა ტანსაცმლის და თავიდანვე დიდი მოწონება დაიმსახურა და რაც იკერებოდა, ყოფილი იყიდებოდა, თუმცა ფლიმარკეტებზე და Facebook-ის საშუალებით, მცირე რაოდენობებით. შემდეგ მივხვდით, რომ თუ გვინდა ბიზნესის განვითარება, უფრო მეტი უნდა ვკეროთ, უფრო დიდი არჩევანი დავიწყეთ ამაზე ზრუნვა. არ გქონდა ჩვენი სამკერვალო, მაგრამ თანამშრომლობდით სხვადასხვა სამკერვალოებთან და ესეც ძალიან მწვალება იყო, სხვადასხვა მკერავებთან, ზოგთან სახლში დავდიოდით, ზოგთან ესე. ნამდვილად ხარისხის დაჭერაც ცოტა გვიჭირდა ესეთ პირობებში. მაგრამ საბოლოო ჯამში გადავწყვიტეთ, რომ რაღაც ინვესტიცია უნდა გავაკეთოთ, იმიტომ რომ სხვანაირად არ გამოდის, ავიღეთ სტარტაპერის სესხი და აქედან უკვე შევქმნით ჩვენი სამკერვალო და ჩვენი გაყიდვის ობიექტი. გაყიდვის ობიექტი, რომელიც ძალიან აქტიურადაა ჩართული მომხმარებელთან ურთიერთობაში. კი, ნამდვილად ჩვენ ძალიან ვცდილობთ ჩვენი Facebook-ითაც ძალიან აქტიურები ვართ. თუ ვინმე მოგწერს, პასუხობთ ხოლმე ძირითადად დამფუძნებლები, სამნი ვართ, ან მე, ან ტასო, ან მარინკა, იმიტომ რომ სულ გვაქვს კომუნიკაცია, ეს რახან ბავშვი ტანსაცმელია, ზოგს გადაცვლა უნდა, ზოგს რაღაც აინტერესებს, შვილის სიმაღლეს გვწერს, რაღაცას გვწერს და ყველაფერს პასუხობთ ხოლმე, რაც შეიძლება ოპერატიულად. თავად ხართ ჩართულები პროცესში და ეს განაპირობებს სწორედ წარმატებას. ბავშვების სამოსი ძვირია, სოფო უნდა აღინიშნოს, როგორია საფასო პოლიტიკა თქვენს მიერ შექმნილ კოლექციებში. იცით როგორ არის, ჩვენ ვცდილობთ, რომ არ გქონდეს მაღალი ფასი. ეს არის ჩვენი მთავარი, ასე ვთქვათ, ამოცანა, მაგრამ რადგან ქსოვილი არის წარმოება საქართველოში და ეს არის იმპორტირებული დოლარის კურსზე ვართ ძალიან დამოკიდებულები და ეს ფასები სულ იცვლება. ანუ ერთ დღეს რო ვიყიდით ნაჭერს რაღაც ფასად, მეორე დღეს უფრო გვიძვირდება, ასე ვთქვათ და აი საშუალოდ რომ ვთქვათ, ახლა ჩვენი კაბები, რასაც ჩვენ ვთავაზობთ ჩვენს დახლზე City Mall-ში, ჩვენს მომხმარებლებს, კაბები არის 45 ლარიდან 65 ლარამდე. ეხლა ყველაზე ძვირადღირებული ნივთი რაღაცა პალტო გქონდა, ისიც აღარა გვაქვს, მე მგონი 1-2 დარჩა. გვაქვს ზედები ქართული წარწერებით, რაც ძალიან მოწონთ. გვაქვს ხალხი უნდა აღმენიშნოს. დინო ჟაკეტები, რომლებიც ასევე ჩვენი მშობლების და ბავშვების ფავორიტი კი, ნამდვილად ფავორიტი დასაცმელი. ხო, ჩემი შვილებიც ისე მთხოვდნენ და ბიჭს ვაჩუქე დაბადების დღესე და გოგო ძალიან ბევრი იტირა და ამიტომ ეხლა სასწრაფოდ მეც შემიკერეთ დროზეო ესე მითხრა და დინო ჟაკეტებზე ესე ვართ. შევკერავთ, გაიყიდება, შევკერავთ, გაიყიდება, სულ დეფიციტში. რომელი ასაკიდან შეუძლიათ ბავშვებს სუპერმოდური ტენდენციების მორგება? იცით როგორ, ჩვენ უფრო 1 წლიდან სადღაც 11 წლამდე, მაგრამ უფრო მეტად გვაქვს აი 1 წლის ბავშვებისთვის ახლა რაღაცები შემოგვაკლდა, უფრო 2 წლიდან გვინდა ჩვილებისთვისაც რაღაცების გაკეთება და აი ახლა ყველაფერს უბრალოდ ერთად ვერ ვასწრებ. წელიწად ნახევრისაა სულ ბრენდი და უკვე ძალიან დიდ წარმატებებს აღწევს, მათ შორის უნდა ვთქვათ, რომ ექსპორტზეც უკვე მოახერხეთ გასვლა მცირე რაოდენობით, მაგრამ მოგვიყევით ამის შესახებ და სად გრძელდება მოლაპარაკებები? ჩვენ ერთ-ერთი პარტნიორი მარინკა ყარიბაშვილი ლონდონში ცხოვრობს და იქ დაუკავშირდნენ მას და თვითონ რაღაცას კონტაქტები დაამყარა და მოეწონათ ჩვენი მოდელები, შარშან გავაგზავნეთ Pirveli კოლექცია. მცირე რაოდენობით, მაგრამ ეს იყიდება მაღაზია იგლუში, ლონდონში. წელსაც ახალი კოლექცია რო შევკერეთ, ისიც წაიღეს. ეხლა რაღაცა კიდე გვაქვს მოლაპარაკებები სხვადასხვა ქვეყნებთან, თუმცა იმდენად პროდუქციას სულ დაწევის რეჟიმში ვართ, რომ თუ კიდე ექსპორტზე იქნება საუბარი, უნდა გადავეწყოთ ალბათ და უფრო მეტი უნდა ვაწარმოოთ იმის. აქსესუარებზე თუ გაამახვილებთ ყურადღებას? გვინდა აქსესუარები, თუმცა აი როგორ გითხრათ, იმდენად ჩვენ ახლა რადგან სტარტაპი ვართ, მინიმალურად დასაქმებული გვყავს მკერავები და ჩვენ თვითონ მუშაობთ
უხელფასოდ და ასე შემდეგ, რადგან ჩვენია, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ესეთია სტარტაპის სპეციფიკა, ასე ვთქვათ, ჯერ თავიდან ძალიან ბევრი რაღაც უნდა ჩადო, რომ მე ამოვიღოთ და გეთახმებით. ამიტომ ადამიანური რესურსით ცოტა შეზღუდულები ვართ, ამიტომ ყველაფერს ჩვენ თვითონ ვაკეთებთ და ყავს კერავები, კონსტრუქტორი და ყველაზე დიდი პრობლემა რაც გვაქვს ეს არის წარმოება, არაერთხელ აღვნიშნე, იმიტომ რომ კერავების შოვნაც ძალიან გვიჭირს, ფაქტიურად სულ გვაქვს გამოცხადებული ვაკანსია და გვეკავშირდებიან ძალიან იშვიათად და თან არ ვიცი რაღაცნაირად ისე ხდება ხოლმე რომ ჭირს კადრების მოძიება ნამდვილად გარდა იმისა რომ პროფესიონალი მკერავები ზოგადად ჭირს ეს რაც ამ ბაზარზე შემოვედით გავარკვიეთ თავიდანვე ისედაც არის რომ აი ვიღაცას არ აწყობს ადგილის გამო აი რაღაცებს გვეუბნებიან ხოლმე ანუ ჩვენ ქალების ნარატივი შეგვიძლია კიდევ ერთხელ გამოვაცხადოთ რომ არაჩვეულებრივ ბრენდში მუშაობის საშუალება ეძლევა ნიჩენ მკერავს ველოდებით მკერავებს აი რა ვიცი მე ორი ვაკანსია გვაქვს სამი ადგილიც გვექნება და გამოვაცხადეთ სამუშაო ადგილი ქალების ნარატივით. შეგვიძლია დაუკავშირდეთ სპილოვს, რომელიც ნამდვილად არის ხელმისაწვდომი, ნამდვილად არის ყველგან Facebook-ზე თუ მოგწერენ, უპასუხებთ 3 წუთში მაქსიმუმ. 3 წუთში დამფუძნებლები არიან ხაზზე, არიან ჩართულები სამუშაო პროცესში, რაც განაპირობებს შემდეგ უკვე ბრენდის წარმატებას, თქვენ სიყვარულით უდგებით თქვენ საქმეს, ეს ნამდვილად აღიქმება თქვენ საუბარში. უფროსების ხაზის დამატებას გთხოვთ ყველა, მათ შორის მეც. როდის აპირებთ ამ ხაზის არ ვაპირებთ ჯერჯერობით, მაგრამ გაგვაწილეს. ყოფილა ისეთი შემთხვევები, რომ ზაფხულის კაბები გქონდა ცოტა თავისუფალი მოდელი, პერანგი კაბა, ასე ვთქვათ და ერთი-ორმა ჩემმა მეგობარმა შეიძინა და გადასარევად მოიგო კიდეც. კი, ნამდვილად. ექსპორტი ლონდონში არის, თუმცა გაქვთ გეგმები კიდევ სხვა ქვეყნებში და რაღაც ქალაქებში. მოლაპარაკებები და შემოთავაზებები არის სომხეთიდან, ავსტრიიდან, მაგრამ ნუ ჯერჯერობით აი ისე ვართ, რომ სანამ ამ ასე ვთქვათ, პროდუქციას უფრო დიდი რაოდენობით არ მოვიმარაგებთ. თუმცა თქვენი საკუთარი სამკერვალო უკვე გაქვთ, ეს არ ხდებოდა. თუმცა თანამშრომლობთ მიუხედავად ამისა, მაინც ხვებთანაც უფრო დიდ სამკერვალოებთან, იმიტომ რომ მოთხოვნა არის და შესაბამისად უნდა მივაწოდოთ. რა თქმა უნდა, განხორციელდეს დროულად. კი ბატონო, კიდევ ერთი კინოფესტივალის თემა, რომელიც ჩვენ განვიხილეთ რამდენიმე დღის წინ. ქალების ნარატივის სტუდიაში თქვენ წარმოადგენთ საზოგადოებასთან ურთიერთობის ხელმძღვანელს კინოფესტივალზე. როგორია მიმდინარე სამუშაო პროცესი და რა სიახლეები გვემატება? აი დღეს არის პირველი საფესტივალო დღე, გუშინ იყო გახსნა. და აი დღეს დილიდან უკვე კინოდარბაზები შეივსება, 5 დარბაზში ვართ, 3 ამირანი, 2 რუსთაველში. და პირველი თუ 12 საათიდან თუ არ მეშლება, დაიწყება სეანსები და ძალიან საინტერესო პროგრამა გვაქვს წელს 130 ფილმით, ძალიან საინტერესო ქართული პანორამა მართლაც აი მოკლემეტრაჟიანი ფილმებიც კი ძალიან კონკურენტულები არიან, არის 8 წუთი, არის თორნიკე გოგრუჭიანის ფილმი, არის მარგო ზუბაშვილის ფილმი ანა და მოკეთ აი რაღაცა ის არის კარგი, ძალიან კარგი პროგრამა გამოვიდა და ველით მაყურებელიც იქნება აღფრთოვანებული ამაში აბსოლუტურად. ბილეთები უკვე რაღაც სეანსებზე საერთოდ აღარ არის, შაბათს დავიწყეთ გაკეთვა და ვიცოდი. უკვე წინასწარი პროგნოზი იყო, უკვე ქალების ნარატივში. ნამდვილად სულ ეს პრობლემა არის, რომ ბილეთებს ვერ შეულობს ხალხი. კი და მრავალი თხოვნით შემოდის კიდევ ზარი, ასე რომ თავიდან უნდა დავიჭიროთ თადარიგი და ყველაფრისთვის ვიყოთ მზად. როგორც ეს მოახერხა ბრენდმა სპილოვმა, რომელსაც წარმატებას უსურვებთ განვითარების გზაზე, სულ რაღაც წელიწადნახევრისაა ბრენდი და უკვე ნამდვილად აღწევს იმ წარმატებას და რაც მთავარია მომხმარებლის მოწონებას და აღფრთოვანებას, რომელსაც ახერხებთ ბავშვების გემოვნების დაკმაყოფილებას, რაც ძალიან რთულია. დინო ჟაკეტები ძალიან მაგარია, მართლა ნამდვილად. სოფო ჩხაიძე ბავშვების დასაცმლის ფირმა სპილოვ დამფუძნებელი, ასევე კინოფესტივალის საზოგადოებასთან ურთიერთობის ხელმძღვანელი, რომელსაც კვლავ ველოდებით სიახლეებით და წარმატებით ქალების ნარატივში. ასეთი იყო დღევანდელი საინტერესო დიალოგი სხვადასხვა სტუმართან და ინფორმაციის ვაკუუმის გარღვევა დავარქვათ ასე. შემდეგ დღეს ველით უკვე ხვალ 4 შაბათი 11 საათი. რა თქმა უნდა, TV პირველის პირდაპირ ეთერში მორიგ აქტუალურ და მნიშვნელოვან თემებზე ვამახვილებთ ყურადღებას. ბედნიერ სამშაბათს გისურვებთ.